ვფიქრობ, რომ უმთავრესი რაც შეიძლება სამუშაოს მაძიებელმა კარიერის საწყის ეტაპზე გააკეთოს, არის ის, რომ სწორად შეარჩიოს, რომელ ბრენჩში სურს კარიერის დაწყება და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი უმთავრესად. სწორედ ის ბრენდია მისი კარიერის განვითარების უმთავრესი ფაქტორი. ჩვენთან GMT-ში ყველა პიროვნება, რომელიც დღეს მენეჯერულ პოზიციაზეა დასაქმებული, დაიწყო განვითარების სხვადასხვა ტიპის ევოლუცია. უმრავლესი მათგანი მიმტანად იყო დასაქმებული, შემდგომ სვლის უფროსი გახდა, სერვისის სუპერვაიზერი, რესტორნის მენეჯერი, საოპერაციო დირექტორი და ასე შემდეგ. თუ ადამიანს ინტერესი აქვს კონკრეტული ბრენდის მიმართ, მიმართეთ პირდაპირ ამ ბრენდს. ნუ დაელოდებით კონკრეტულ სწორ პოზიციას. არ აქვს ამისთვის შესაფერისი დრო, შეიძლება ნებისმიერ დროს იყოს. მიმართეთ, კონკრეტულად დაუკავშირდით, უთხარით, რომ ამ კონკრეტული პოზიციით ხართ დაინტერესებული, დაინტერესებული ხართ კონკრეტულად ამ კომპანიით და გსურთ, რომ მას დაუკავშიროთ თქვენი კარიერული განვითარება. ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ის ფაქტორი იქნება, რომ უბრალოდ სწორი ბრენდი შევარჩიოთ, რომელიც ჩვენს პიროვნულ და პროფესიულ განვითარებას უზრუნველყოფს.